Incidenti Teleархи 25 ეთერში გასული სიუჟეტის გამო. მაცნეს რესპონდენტი ამტკიცებს, რომ ოჯახის გაუსადლის იმ მდგომარეობის გასაჯაროების შემდეგ მას სოფლის ყოფილი რწმუნებული დაემუქრა. მიუხედავად იმისა, რომ ამირან ჯიჯავაძე რწმუნებულის მოვალეობას უკვე ერთვეზე მეტია აღარ ასრულებს, იგი დევაძეებთან სწორედ ამ სტატუსით გამოცხადდა. გამგეობის ყოფილი თანამშრომელი ადასტურებს, რომ სიუჟეტის გასვლის შემდეგ ოჯახს ნამდვილად სტუმრობდა, მაგრამ უქარის ფაქტს ადგილი არ ქონია. სულხან მესხიძე არ კვებდა რა პოზიცია აქვს აღნიშნულთან დაკავშირებით ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგეობას. სოფელ სამებაში დევაძეების ოჯახი ავარიულ სახლში მეწყერ საშიც ზონაში უკვე 12 წელია ცხოვრობს. ამ თემაზე რეპორტაჟი გუშინ ტელეარხი 25-ის ეთერში გავიდა. მასალის ეთერში გასვლის შემდეგ, როგორც ლუთფია დევაძე ამბობს, მას სოფელ ახალშენის ყოფილი რწმუნებული ამირან ჯიჯავაძე ტელევიზიასთან პრეტენზიების საჯაროდ დაფიქსირების გამო დაემუქრა. დევაძეებში გუშინ მომხდარ ინციდენტს მეზობლებიც ადასტურებენ. თქვენ რო წადით ხელათ ნახევარი საათის შემდეგ მოვიდნენ ცენტრის 4 ადამიანი მომივარდნენ, რატო გამოიძახეთ ტელევიზია? რატო გამოიძახეთ? რატო ჩვენ არ გვითხარით? არ არის მაგიო, მეწყერი ახალიო. შეურაცხყოფა მომაყენა, იყვირა, იჩხუბა. მე შემეშინა ბიჭიდან არ იჩხუბონ მეთქი და ჩავდექი შუაში. გავიგონე ხმამაღალი ლაპარაკი, მოვედი, ერთმანეთს ხმამაღლე ეკამათებოდნენ. ოჯახს გასაჯირი, ანერვიანებული იყო ოჯახის დიასახლისიც. იგინიც თემაზე ეკამათებოდა და ვინ გამათობდნენ იმ თემაზე, რომ რატო ტელევიზია მოვიდა. ის რომ სიუჟეტის გასვლის შემდეგ დევაძეებთან ახალშენის ყოფილი რწმუნებული იმყოფებოდა, ამას გამგებლის მოქმედი წარმომადგენელი დავით ევგენიძეც ადასტურებს. თუმცა სამების თემში დაპირისპირების ფაქტს გამორიცხავს. რა სტატუსით მივიდა დევაძეებთან ამირან ჯიჯავაძე, იგი არ აკონკრეტებს. თუ ყოფილა ის ჯიჯავაძე ახლა რატო იყო ოჯახში ჯიჯავაძე? მე კიდევ ვამბობ და წაგანასწრებ, ჯერჯერობით ამ ახალშენში შემცირებები კი მოხდა, მაგრამ ის გუნდი, რომელიც გუნდის მუშაობდით, მუშაობთ კიდევ ერთად. იმიტომ რომ ბევრი რაღაცაა გასაგებელი ამ მეწყერზე და იმაზე ვეღარ გავცით და გვეხმარება. დევაძეებთან მხოლოდ საყვედური სათქმელად მივედი, აცხადებს ამირან ჯიჯავაძე. სოფელ ახალშენის ყოფილი რწმუნებული ირწმუნება, რომ ოჯახის წევრებისათვის მას შეურაცხყოფა არ მიუყენებია. ხელვაჩაურის რაიონიდან განხორციელდა ზარი, სადაც გვაგებინებდნენ, რომ ჩვენ სოფელში გვაქვს მეწყერი, რომელიც შესახებათ არ ვიცით. როდესაც ავედით ადგილზე, გავესაუბრე მის ვაჟისთვის, ჯემალს უთხარი, მაჩვენე სად არის მეწყერი. როდესაც ამისა და მაჩვენე ეს არის უთხარი ძველი. ამაზე რა ვიცი, ქალბატონი არ ვიცი, ნერვიულებული იყო რა იყო, აო არავინ არ გვეხმარება და ეს ასიად მე უთხარი 5-6 წელსა მეტიცა. სიო ეს იყო, ტელევიზიაზე ვიძახებდით, ჩვენ ხომ და ვიცოდეთ, რომ შენ პრობლემა გაქვს ტელევიზიას გამოძახებით, წყდება პრობლემა? ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგეობაში არ გამორიცხავენ, რომ ამირან ჯიჯავაძის ქმედების გამო უწყება მძალოვან სტრუქტურებს მიმართოს. ამირან ჯიჯავაძე ჩვენი თანამშრომელი დღეს არ არის, პრაქტიკულად რეორგანიზაციის შედეგად განთავისუფლებულია. ამდენად ჩვენ ბუნებრივია დაინტერესდებით ამ თემით. თუ რატომ სარგებლობს ჩვენი სახელით, ანუ მუნიციპალიტეტის სახელით. ამას გავერკვევით და ბუნებრივია მერე შემდეგ ინფორმაციას მოგაწვდით თქვენ. ინციდენტის შედეგად მხარეები ახალშენის რაიონულ პოლიციაში დაკითხვაზეც იმყოფებოდნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეს-ცენტრში აცხადებენ, რომ მოქალაქისგან შესული განცხადების საფუძველზე მოკვლევა მიმდინარეობს, რის შედეგადაც დადგინდება დაიწყება თუ არა საქმეზე ძიება.